Сапелацио Сасамартлоши Руставио Рисак Мисган Хилвак Зелдеба Тревандел Процессе Сапелацио Сасамартлис Мусамартлита Коллегиям Руставио Рис Арумат Гелебис Ори Шуамт Комлоба Артак Макопила Эрти Шуамт Комлоби Адвокатеби Мусамартлита Коллегиист Эврис Натия Куджабитис Ацилеба Ситходнен Адвокатеби Смткицебит Куджабитие Аресамтаропа Организация Мусамартлита Эртобис Дампуц Небелия Ромелиц Руставио Рисак Мисган Хилвисас Тамас Уртмелицис Уплевепсицауда Эскаремоеба Мусамартлема Ацилебис Сапуц Армии чинеста шуам ткомлоба арте акма опилес. Амишем дек Руставиорис генералурма директорма Ника Гварамиям меоре мосамартлис, шоренах авелашвили сацилеби шуам ткомлоба даагена. Гварамияст кмит авелашвили го им коллегиист амчтомаре, ромелмац ориятас цамецелс Ника Гварамияс сакме ганихила да из гаамартла. Гварамияс мосазрабит сакме арунда ганихила им мосамартлес, ромелсац манамде мастан шехебах конда. Мосамартлема арце шуам ткомлоба миячнее сапуцлианат. Ყველა საერთაშორის ორგანიზაციის განცხადებას, ყველა ჩვენი მოკავშირე ქვეყნის განცხადებას, რომ რუსთავიორის საქმე ეს არის ტესტი, შედგა თუ არა ქვეყანაში დემოკრატია და ჩაითვლება თუ არა არჩევნები, რომელიც ოქტომბერში გაიმართება, თავისუფალ და სამართლიან არჩევნებად. თქვენ წყვეთ 2016 წლის არჩევნების ბედსაც, პატივცემულ მოსამართლეებო. ამიტომ თქვენი გადაწყვეტილება ძალიან მნიშვნელოვანია. Ჩვენ მდგომარეობაზე მოგიყევით იმიტომ, რომ კიდევ ერთხელ გაგიმეორებთ, ჩვენ გვაქვს ძალიან გამახვილებული ყური ნებისმიერ ფაქტთან დაკავშირებით და ძალიან მაღალი მგრძნობელობა გვაქვს ყველაფერი ამის მიმართ. Მაგრამ მაღალი მგრძნობელობაც კი არ არის საჭირო, ახლა გადავდივარ ობიექტურ გარემოებებზე, რომელიც გვაფიქრებინებს, რომ ქალბატონი ნათია შესაძლოა იყოს მიკერძოებული და შევთანხმდით, რომ ეს, შეიძლება შევთანხმდით, მაგრამ ეს ყოველ შემთხვევაში ამას ამბობს ყველა гайдлайни ацилебастан დაკავშირებით და თქვენივე განმარტება რომ საკმარისია რომ ობიექტურ დამკვირვებელს შესაძლო ეჭვი ჰქონდეს და ацилеба მაშინ უნდა განხორციელდეს ეს განცხადებები გარდა ზოგადის შეფასებებისა და სამართლებრივი შეფასებებისა რომელზეც ცალკე ვისაუბრებ პირდაპირ თავდასხმებით გამოირჩევა ჩემს კონკრეტულად ჩემს პერსონაზე და რანაირად უნდა მჯეროდეს მე ნიკა გვარამიას რომელიც მონაწილეობ ამ პროცესში რომელიც ვარ ტელეკომპანიის დირექტორი და გამოხატავ ტელეკომპანიის პოზიციას, როგორ უნდა მჯეროდეს, რომ ადამიანი, რომელიც რამდენიმე თვის წინ თავს მესხმოდა მისი განცხადებებით, ის ადამიანი გამოიტანს გადაწყვეტილებას და მე ჩავთვლი ამ გადაწყვეტილებას მიუკერძოებად. როგორ წარმოგიდგენიათ ეს? Арцер Чуомдгомлобас Ардаэтахма Кибархалвашис адвокати Паата Салия. Руставиорис адвокатеби амбобен ром сакмес пирвел инстанциис мсгавсат сааппелацио сасамартлоц дачкаребули цесит ганихилавс. Кибархалвашис адвокати Салия ки амбобс ром Руставиорис цармомадгенлеби сакмис гачиенуребас стилобен. Сасамартло ашкара чкаробс процессис дасрулебас, имазе метат видре эс хтеба хоме чвеулебриват. Амастанаве фтхилобс ром арикос пирдапири аналогиеби уртмелидзестан, тумца рогорц агмоштеба, рогорц агмошта мас вер гаекцева, винайдан ჩვენი მეორე შუამდგომლობა იყო, ქალბატონი ნათია გუჯაბიძის აცილება ზუსტად იმ მოტივით, რომ მას ორჯერ საჯაროდ აქვს დაფიქსირებული თავისი პოზიცია უртმელიძესთან მიმართებაში, ის ბოლომდე გამოესარჩლა მოსამართლეს რომელიც იქცა უკანონობის თვითნებობის განუკითხ ხაობის ნაჯახის მარსაჯულების სიმბოლოდ პირველ ინსტანციაში და დააფიქსირა ის მესეჯები, რომლებიც შემდგომ იქცა ხელისუფლების სალაპარაკო პოინტებად. აბსოლუტურად დაუსაბუთებელი იყო ნათია გუჯაბიძის მიმართ აცილების შუამდგომლობა. ამასთან დაკავშირებით საკმაოდ ცუდად ვილაპარაკე, არ იყო კანონით გათვალისწინებული საფუძვლები მითითებული შუამდგომლობის ავტორების მიერ, ასევე საპროცესო ნორმები იყო დარღვეული, როდის იქნა წარდგენილი ეს შუამდგომლობა გაცილებით ადრე შეძლო. უბრალოდ აპელირება იმაზე, რომ რადგან სასამართლომ შეიძლება რაღაც შუამდგომლობების ნაწილი არ დაუკმაყოფილოს მხარეს, ეს ჩემი აზრით უფრო ჭირვეულობას გავს და არაფერი კავშირი არ აქვს საპროცესო მოქმედებებთან. Тревандел процессе Руставиорис адвокатема мосамартлеებს ტელეკომპანია საქართველოსზე ყადაღის მოხსნასთან დაკავშირებულ საჩივარზე გადაწყვეტილების გაცნობა მოსთხოვეს. ზაზა ბიბილაშვილის თქმით, ამ საჩივარზე მოსამართლე ურთმელიძემ გადაწყვეტილება რამდენიმე საათში მიიღო, თუმცა ადვოკატების მხრიდან გასაჩირების შემდეგ საქმის განხილვა გააჭინაურა და სააპელაციო სასამართლოში საქმის მასალები 48 დღის დაგვიანებით გადააგზავნა. ბიბილაშვილის თქმით, საჩივრის განხილვა სააპელაციო სასამართლოს მოსამართლეთა კოლეგია წაჭიანურებს.
როდესაც საქმის განხილვა დაიწყო სააპელაციო სასამართლოში 31 მარტს, მოსამართლეებმა მაშინ დააფიქსირეს თავის პოზიცია, რომ ისინი აღარ შეეცდებოდნენ ამ საკითხის გაჭიანურებას, ვინაიდან უკვე ასე დაიგვიანა ამ საკითხმა მათგან დამოუკიდებელი მიზეზებით. თუმცა შემდგომ ჩვენგან მოულოდნელი მიზეზების გამო ეს პოზიცია შეიცვალა და დღეს ისინი ინდიკაციასაც კი არ გვაძლევენ, თუ როდის განიხილავენ და როდის მოახდენენ ამ საკითხზე თავისი განჩინების გამოცხადებას. როდის გამოიტან სასამართლოს გადაწყვეტილებას, ამაზე ნამდვილად ვერ გავაკეთებ კომენტარს, არ ვიცი. მათი გადასაწყვეტია, შესაბამისად მე ვერ ვხედავ ამ შეშფოთების საფუძველს, მე წინასწარმზე დავაფიქსირე პოზიცია და დღესაც ფაქტიურად ჩემმა კოლეგებმაც დაასტურეს ეს, რომ რეალურად მათ ჭირდებათ სააპელაციო სასამართლოს პასუხი პირველ ინსტანციის განჩინებაზე იმისათვის, რომ შემდგომ უკვე მიიღონ გადაწყვეტილება, ანუ ეს მათთვის იყოს ინდიკატორი, რამდენად მიკერძოებული ან არ არის მიკერძოებული სააპელაციო სასამართლო. სამაუწყებლო კომპანია რუსთავიორი ასაჩივრებს თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლის თამაზ ურთმელიძის გადაწყვეტილებას, რომლითაც მან რუსთავიორის წილის 100% ქიბარხალვაშს მიაკუთვნა. მომდევნო პროცესი სააპელაციო სასამართლოში 13 მაისს 11 საათზე ჩაინიშნა. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მშვიდობის ინსტიტუტში კითხვა-პასუხის დროს სამაუწყებლო კომპანია რუსთავიორის საქმესთან დაკავშირებით დასმული შეკითხვა უპასუხოდ დატოვა. გიორგი კვირიკაშვილმა ჟურნალისტების სხვა შეკითხვებს უპასუხა. რუსთავიორის საქმესთან დაკავშირებით ევროპარლამენტის პრეზიდენტთან ერთობლივ პრესკონფერენციაზე კომენტარი გააკეთა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ. დავით უსუბაშვილის თქმით, ხელისუფლება სურს მედია და სასამართლო დამოუკიდებელი იყოს. მედიის დამოუკიდებლობის მნიშვნელობაზე ისაუბრა მარტინ შულცმაც. ორგანიზაციის რეპორტიორების საზღვრებს გარეშე შეფასებით საქართველო მუდმივად პროგრესს განიცდის. წინა წლებთან შედარებით ეს კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია. ეს არის ისეთი ორგანიზაციის შეფასება, რომელიც საქართველოს გარეთ ყველანაირი პოლიტიკური გავლენისგან თავისუფალია. მნიშვნელოვანია, რომ დავა ტელეკომპანიის ყოფილ თუ მოქმედ მფლობელებთან დაკავშირებით გადაწყდება სასამართლოს გზით. ეს დემოკრატიის დემონსტრირების მაგალითია. სხვადასხვა ინსტანციამ განიხილა ეს კონკრეტული დავა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რუსთავიორი კვლავ განაგრძობს მუშაობას. თუ გადაწყვეტილებას მიიღებენ, ეს აუცილებლად იქნება დამოუკიდებელი სასამართლოს გადაწყვეტილება. მოგეხსენებათ, რომ მე ევროპარლამენტის თავმჯდომარე ვარ და არა ქართველი პოლიტიკოსი, ამიტომ არ შემიძლია და ვერც ჩავერევი მიმდინარე კერძო სასამართლო საქმეში. ვერც კონკრეტულ კომენტარს გავაკეთებ, მაგრამ თავისუფალი მედია არის ქვეყნის დემოკრატიის სიძლიერის განმსაზღვრელი. ეს არა მხოლოდ საქართველოში ხდება, არამედ ევროკავშირის ქვეყნებშიც. იმისთვის, რომ განსაზღვრო თუ როგორი დემოკრატიული ვითარებაა ქვეყანაში, უნდა დააკვირდე ჟურნალისტებისა და მედიის დამოუკიდებლობას. საპარლამენტო უმრავლესობაში მიიჩნევენ, რომ რუსთავიორის საქმე კერძო დავაა და სახელმწიფო ვერ ჩაერევა. გარდა ამისა, თამაზ მეჭიაური და ომარ ნიშნიანიძე ამბობენ, რომ ტელეკომპანია მათ პიარს უკეთებს და მისი საწინააღმდეგო არაფერი აქვთ. რესპუბლიკელი ლევან ბერძენიშვილის თქმით კი რუსთავიორის პროცესი არა დაჩქარებულად, არამედ ნელა მიმდინარეობს. ხელისუფლება ვერავის ვერ აუგრძელებს საკუთრებასთან დაკავშირებით დავა, ან დაიწყოს, ან დარწმუნებული დავა გააგრძელოს, იმიტომ რომ საკუთრების უფლებაც ისევია კონსტიტუციით დაცული, როგორც არის მედიის თავისუფლება. დავაში, რომელიც ეხება საკუთრების საკითხს, პოლიტიკური ხელისუფლება ვერავის ვერ უკარნახებს, როგორც აიყვანოს, ან საერთოდ განახლდეს თუ გაგრძელდეს თუ არა სამართლებრივი დავა. მივადოთ სასამართლოს და მივცეთ სასამართლოს საშუალება მან მიიღოს დამოუკიდებლად. ხო, საქართველოში დიახ, მედიის თავისუფლება არის, ეს ეხება რუსთავიორსაც. თუ რაიმე პრობლემაა, ეს უნდა გადაწყდეს სამართლებრივი გზით, სასამართლო გზით. მე დარწმუნებული ვარ, რომ სწორედ პროცესის გამჭვირვალობა იქნება, ასე ვთქვათ, ინდიკატორი იმისთვის, რომ ეს საქმე იყოს ნამდვილად ღიად საჯაროდ განხილული და აქ რაიმე კითხვის ნიშანი იყოს გამორიცხული ხელისუფლების მხრიდან თითქოს და ჩარევაზე. თუ დარჩება აღნიშნული მენეჯმენტი, თავისთავად ხატია, გაგზავნება იგივე სარედაქციო პოლიტიკას, თუ შეიცვლება მესაკუთრე და შეეცდება ამის შეცვლას, მე აქედან ვთხოვმას, რომ არ შეცვალოს. და ესევე დატოვოს დამოკიდებული ნაციონალურ მოძრაობაზე. სახელმწიფოსგან ის ისედაც თავისუფალი იყო და არის. მე მაწყობს ასეთი მენეჯმენტი, იმდენად რამდენადაც მე უფასო რეკლამას მიკეთებს თქვენი ტელევიზია. კერძოდ, სხვადასხვა შოუები, მე მათ ოჯახების ლუკმაბურის მიწოდებას უზურვებ, იმიტომ რომ მათ საქმე აღარ ექნებათ, მე რა ვიყო. მე რუსთავი ორის მხარესა ვარ. და იმიტომ რომ
ზოგიერთი ადამიანი, რომელიც გლანძღავს, განქიქებს და მასრად იგდებს, ეს კარგია, ჩვენ რეინტიგებს ეს ძალიან სწევს. ამიტომაც რუსთავი ორი უნდა ყავდეს, ერთი ქვეყანაში რომ არიყოს, უნდა გამოიგონო. ასეთი მედია საშუალება მიხეილ სააკაშვილის მაშინებელის. ახლა ჩვენ ხავდა დავითი აღმაშენებელი იყო. ბიზინა არის მაშენებელი. მიშა იყო მაშინებელი. ასე რომ, შემოკარგება, იყოს ის რუსთავი ორიც, რაფერს არ აშავებს. რუსთავი ორიც არ ადექს პოლიტიკაში და არა მარტო რუსთავი ორიც, არავინ არ ერევა მთავრობისკენ და ხელისუფლებისკენ. აქედან გამომდინარე, მიცეც სუყონამ საშუალება სასამართლოს მიიღოს ობიექტური გადაწყვეტილება. და დავემორჩილოთ ყველა სასამართლოს გადაწყვეტილებას, ვის მოაწყოს, ვის არ მოაწყოს, მიუხედავად ამისა. რატო მიდის ფორსირებულად და რატო აქამდე არ იყო? მე ეს კითხვაც მაქვს, იმიტომ რომ ძალიან ნელა მიმდინარეობს ეს პროცესი. ხელოვნურად ვერ შეანელებთ, იმიტომ რომ არის ინტერესი და არის სასამართლო პროცესები. სახელმწიფო არ უნდა ერეოდეს სასამართლო საქმეებში და არც ერევა, იმიტომ რომ ჩარეულიყო 10ჯერ უფრო სწრაფად განვითარდებოდა მოვლენები გარწმუნებთ მე. არავის ინტერესში არ არის ახლა ვითარების დაძაბვა. საპარლამენტო ოპოზიციაში ნდობა დაკარგულ სასამართლოზე საუბრობენ, თუმცა პროცესს ოპტიმისტურად უყურებენ და მიიჩნევენ, რომ საქართველოს საერთაშორისო მეგობრების წნეხი შედეგად რუსთავი ორი დამოუკიდებლობას შეინარჩუნებს. ჩვენ ფაქტობრივად პირდაპირ ეთერში ვადევნეთ თვალს მანიპულაციას მოსამართლეების მხრიდან. ზოგადად მოდღია თქვათ, რომ სასამართლომ იმდენად დაკარგა ნდობა ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით, რომ ძალიან რთულად წარმოსადგენია აქ იყოს კანონის შესაბამისებაზე და მართსაჯულებაზე ლაპარაკი. მით უმეტეს, როცა პირველ ინსტანციაში ჩვენ ვნახეთ პოლიტიკურად მოტივირებული გადაწყვეტილებები და ვფიქრობ, რომ აქ მთავარი საკითხი არის საზოგადოების გაერთიანება, რომ სიტყვის თავისუფლება, გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა არ მოხდეს კვლავაც საქართველოში. ეხლა როგორც ჩანს, ხელისუფლებას აქვს ამოცანა, რომ რუსთავი ორის საკითხი დროზე დაამთავროს საკონსტიტუციო სასამართლომდე და დაამთავროს მანამ საარჩევნო კამპანია გამოცხადდება, მაგრამ არ გამოვა ეს პირდაპირ გეუბნებით, არც ხალხი, არც ჩვენ და არც ჩვენი უცხოელი მეგობრები არ დათმობენ ამ საკითხს და ნურობის ნუგონია, რომ ეს საკითხები ესე მარტივად ჩაივლის. ჩემი აზრით ზოგადად თელეს პროცესი არის პოლიტიკური, თუმცა მე საკმაოდ ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, მე მგონია რუსთავი ორს ვერ შეეხებიან და რუსთავი ორი დარჩება დამოუკიდებელ ოპოზიციურ არხად, როგორიც არის ეს. ამის საფუძვლის მაძლევს ის, რომ ამასთან დაკავშირებით საქმის კურსი არის ჩვენი დასავლელი პარტნიორები და საკმაოდ კარგი წნეხი არის ჩვენი დასავლელი მეგობრებისგან იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოში არჩევნებამდე უნდა იყოს თავისუფალი მედია გარემო და ამის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, ნამდვილად არის რუსთავი ორი. თუ მე რაღაც განსაკუთრებული შიშები ამიმართულებით არ მაქვს, თუმცა პროცესი ცხადია ცალსახად პოლიტიკური. მედიაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით დღეს პარლამენტში სპეციალური ბრიფინგი გამართეს თავისუფალმა დემოკრატებმა. დეპუტატები სოლიდარობას უცხადებენ ჟურნალისტებს. მე ვისურვებდი, რომ ხელისუფლებას ამ მიმართულებით ძალიან გონივრული ნაბიჯები გადაედგა და პირიქით შეეწყო ხელი თავისუფალი მედიის განვითარებისთვის. ჩვენ მიმართავთ ყველა მედია საშუალებას და რა თქმა უნდა უცხადებს სოლიდარობას ყველა დამოუკიდებელ ჟურნალისტს იმისათვის, რომ არ მოხდეს მათ საქმიანობაში, სარედაქციო პოლიტიკაში არავის ჩარევა არც მათი ხელმძღვანელობის და განსაკუთრებით ხელისუფლების. სწორედ დამორჩილებული სასამართლოს მეშვეობით ცდილობს ხელისუფლება გააკონტროლოს და დაიმორჩილოს რუსთავი ორი. ეს არის ძალიან ძიმე პროცესი. ეს პროცესი ხელს უშლის სახელმწიფოს განვითარებას, ეს ხელს უშლის სახელმწიფოს დემოკრატიულ განვითარებას და რაც მთავარია, ეს პროცესები ეჭქვეშ დააყენებს მოსალოდნელი არჩევნების სამართლიანობას. რუსთავი ორის ადვოკატები მიიჩნევენ, რომ სააპელაციო სასამართლოში საქმე დაჩქარებულად მიმდინარეობს. რუსთავი ორის პროცესს სამოქალაქო საზოგადოების წევრებიც ესწრებოდნენ. ისინი ტელეკომპანიის გარშემო განვითარებულ მოვლენებს სახიფათოდ მიიჩნევენ და პროცესებში ხელისუფლების შესაძლო ჩარევაზე კვლავ საუბრობენ. მათი თქმით, იკვეთება საფრთხე, რომ სასამართლოს მეშვეობით ხელისუფლება ტელეკომპანიის სარედაქციო პოლიტიკაზე ზეგავლენის მოხდენას შეეცდება. მოვლენების ამგვარად განვითარების შემთხვევაში კი მომავალი არჩევნების ლეგიტიმურობას საფრთხე დაემუქრება. ისინი საზოგადოების როლის მნიშვნელობაზეც საუბრობენ. არ ეხება კონკრეტულად მხოლოდ ერთ ტელეარხის ბედს და მოსწონს თუ არა ამა თუ იმ მოქალაქეს თუ ადამიანს კონკრეტულად რუსთავი ორი. ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, პრინციპულად მნიშვნელოვანი საკითხი, იმიტომ რომ თუ კი არ იარსებებს რუსთავი ორი დღეს იმ ფორმით, როგორითაც არსებობს, მე გულისხმობ ხელისუფლებისგან უკონტროლო მდგომარეობაში, ხელისუფლება მას ვერ აკონტროლებს და საკუთარი კონტროლის ქვეშ ვერ ამყოფებს, მაშინ არჩევნები, რომელიც რამდენიმე თვეში უნდა გაიმართოს ჩვენს ქვეყანაში,
ჩვენში მისი ლეგიტიმაცია იქნება კითხვის ნიშნის ქვეშ. მე მაინც იმედს გამოვთხოვ, რომ მოსამართლეები გააცნობიერებენ, რომ საქმე არ ეხება უბრალოდ საკუთრების საკითხს. ეს არის ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ წინა საარჩევნოდ პლურალისტური გარემოს შენარჩუნება თუ გვინდა, რუსთავი ორის სარედაქციო პოლიტიკა არ უნდა შეიცვალოს. ასევე მნიშვნელოვანია, რომ წინა საარჩევნო გარემოში, წინა საარჩევნო პერიოდში იყოს უზრუნველყოფილი მედია პლურალიზმი და რუსთავი ორს მიეცეს მუშაობის ფუნქციონირების საშუალება, გამართულად ფუნქციონირების საშუალება, რაც პირდაპირ გავლენას მოახდენს შემდეგ საარჩევნო პროცესის დემოკრატიულად წარმართვაზე. ამ საკითხს აყენებს საქართველოს ხელისუფლებასთან ყველა ჩვენი სტრატეგიული მოკავშირე, რომ ნებისმიერი მცდელობა მათი მხრიდან ჩაერიონ ჩვენს ქვეყანაში, მასმედიის დამოუკიდებლობაში და კერძოდ მფლობელის შეცვლის გზით შეცვალონ რუსთავი ორის სარედაქციო პოლიტიკა, იქნება ძალიან მძიმე შედეგების მომტანი საქართველოსა და ევროკავშირს შორის მიმდინარე ურთიერთობებისათვის. შესაბამისად, მე სრული პასუხისმგებლობით შემიძლია განვაცხადო, რომ დღეს ფრონტის ხაზი საქართველოს დასავლური მომავლის თვალსაზრისით გადის სწორედ რუსთავი ორზე. რუსთავი ორის საქმეში ხელისუფლების ინტერესებზე საუბრობენ ოპოზიციური პარტიის წევრები. მათი თქმით, საერთაშორისო საზოგადოება ხელისუფლებისაგან მედია პლურალიზმს და დემოკრატიულ ქმედებებს ითხოვს და მნიშვნელოვანია, რომ ხელისუფლების ქმედებებმა ეჭვი არ გამოიწვიოს. არჩევნების წინ ესოდენ უმნიშვნელოვანეს ინსტრუმენტს, როგორიც არის ტელევიზია დამოუკიდებელი ხელისუფლებისგან, ურთმელიძის და მურუსიძის სასამართლო ვერ მიაყენებს ზიანს და არ მოხდება მისი მიტაცება, თუმცა რა თქმა უნდა ეს დაჩქარებული ტემპებით ამ პროცესის წარმოება კიდევ უფრო მეტად აძლიერებს ეჭვს, რომ ხელისუფლებას აქვს ამისი განზრახვა, რომ გააჩუმოს რუსთავი ორი. ჩვენ ხედავთ, რომ ახალი ტალღა დაიწყო ხელისუფლების მხრიდან რუსთავი ორი წინააღმდეგ და ეს ყოლად დაუშვებელი არის, როდესაც ეს ხდება იმ ფონზე, როდესაც ჩვენ უნდა მივიღოთ ვიზალებელიზაცია, ეს ხდება იმ ფონზე, როდესაც პრემიერ-მინისტრი გამოვიდა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე თქვა, რომ კითხვის ნიშნები რა რუსთავი ორთან დაკავშირებით, ეს ხდება იმ ფონზე, როცა მიმდინარე პროცესი და ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო აკეთებს განცხადებას ამასთან დაკავშირებით, რომ არჩევნების ლეგიტიმურობასთან, არჩევნების ნორმალურ ჩატარებასთან დაკავშირებით აუცილებელია მედია თავისუფლება და დამოუკიდებელი პოლიტიკის დაყვანა რუსთავი ორის. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლებამ ეს უნდა გაითვალისწინოს. სასამართლო ამჯერადაც იქნება მიკერძოებული და ისწავა არა მარტო მედიის თავისუფლების, არამედ საკუთარი მოსახლეობის ინტერესების წინააღმდეგ. მოსახლეობის მხრიდან პასუხი იქნება ადეკვატური. რუსთავი ორის პროცესი სააპელაციო სასამართლოში დღეს გაიმართა, შემდეგ ის ხდომა კი 13 მაისს ჩაინიშნა. ბოტანიკური ბაღის 4 ჰექტარის გასხვისება იყო დღევანდელი საკრებულოს ხდომის მთავარი განსახილველი საკითხი. ოპოზიცია აპროტესტებდა გასხვისებული მიწის ნაკვეთისათვის სტატუსის შეცვლას, რამაც მას მრავალსართულიანი შენობის აშენება გახადა შესაძლებელი. ოპოზიციამ გააპროტესტა კიდევ ერთი მიმდინარე აუქციონი, რომელზეც ბოტანიკური ბაღის გასხვისებული მიწის ნაკვეთის გვერდით მერია დამატებით 29 ჰექტარის ფართობის მიწის ნაკვეთს ყიდის. ოპოზიციაში ამბობენ, რომ მერიამ ეს აუქციონი შეგნებულად დაუმალა სხვა ინვესტორებს და არ განათავსა აუქციონების რუკაზე. ნაციონალური მოძრაობის წევრები ფიქრობენ, რომ მერიამ ეს მიწა მხოლოდ ერთი პირის, ბიძინა ივანიშვილისათვის გაიტანა აუქციონზე. ოპოზიცია კრწანისის შინდისის გზის პროექტის ცვლილებასაც აპროტესტებს, რისთვისაც უკვე 600-მდე ხემოიჭრა, თუმცა პროექტის ცვლილების გამო მერიამ ხები ახლა უკვე სხვა მონაკვეთზე უნდა მოჭრას. საკრებულოს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქციამ საკრებულოს ხდომა პროტესტის ნიშნად დატოვა. დედაქალაქის ინტერაქტიულ რუკაზე ეს არის ერთადერთი აუქციონი, რომელიც დატანილი არ არის. ბუტკას რო უყიდით და ვიღაცა ქალბატონმა ციალამ რო უნდა შეიძინოს 100 ლარად, იმ ბუტკის აუქციონი რუკაზე დევს და ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია შევიდეს კონკურენციაში. ეს არის 297 ჰექტარი, რომელიც დღემდე და დღესდილითაც გადავამოწმეთ, ასე ვთქვათ, სკრინშოტიც გავაკეთე, რომ შემდგომ არ შეცვალოთ ბოლო დღეებში, თუ 3 მაისი მოახლოვდა, აუქციონი დატანილი არ არის. დანაშაული არის დახარჯული თანხებში. დახარჯული თანხები არის არამიზნობრივად, ხის მოჭრა თუ არაა პრობლემა. ამ ქვეყანაში, სადაც ჩვენ გვიგიჟინებდნენ ხუთი ხის მოჭრაზე, თუ 548
ხის მოჭრა არ არის პრობლემა, ამაზე დახარჯული გაზის მილზე გადატანილი, გადატანას დახარჯული, ეს თანხები დახარჯული ხომ არამიზნობრივი არის უკვე. ესეც დანაშაული არის. ჩვენ ამ სტომაში მონაწილეობას არ მივიღებთ, ეხლა დაკტოვებთ კიდევ ერთხელ მეორე იმის ხაზგასასმელად, რომ კარგად გესმოდეთ ამ საკითხის მნიშვნელობა და კარგად გესმოდეთ, რომ ამ საკითხზე ჩვენ აუცილებლად პროტესტ გავაგრძელებთ და არ დაუშვებთ ამ საკითხის ასე დატოვებას. ბატონო ირაკლი, ჩვენთვის მთავარია ქალაქის განვითარება და სამართლებრივ ჩარჩოებში ვიყოთ ჩატეულები. აი ეს არის ჩვენი ამოსავალი. დღეს ხმაური იყო თბილისის მერიასთანაც, სადაც მოქალაქეებმა ბოტანიკური ბაღის 4 ჰექტარის გასხვისება გააპროტესტეს. აქციის მონაწილეებმა მერის მოადგილის ავტომობილს გზა გადაუკეტეს და რამდენიმე წუთის მანძილზე შენობაში არ უშვებდნენ. პროტესტის ფონზე მერიაში მთავრობის ხდომა მიმდინარეობდა. თბილისის მერის მოადგილის ირაკლი ლექვინაძის თქმით კი გასხვისებული მიწის ნაკვეთებზე სასტუმროები აშენდება. ის ზონა, რომელიც ადევს ამ ტერიტორიას, იძლევა მხოლოდ გარკვეული გასართობი ობიექტების გაკეთების საშუალებას. საცხოვრებელი კორპუსები და მძიმე ინფრასტრუქტურა იქ ამ ერზე ორი საშუალებით ვერ გაკეთდება. ბოტანიკური ბაღის ნაწილის გასხვისების საკითხს პოლიტიკოსებიც გამოეხმაურდნენ. პარლამენტის უმრავლესობაში ამბობენ, რომ ოპოზიცია მომხდარს მოსახლეობას დამახინჯებულად აწვდის. საპარლამენტო უმცირესობაში კი მიაჩნიათ, რომ ბოტანიკური ბაღის ნაწილის გასხვისება უკანონო იყო. 4 ჰექტარი ტერიტორია გასხვისდა და მეტაცა ბიძინა ივანიშვილმა და არავინ არ ახსენებს, ალბათ ეს რაღაც პოლიტიკური ტაქტიკაა ეგეთი, იმას რომ ტერიტორია გაცილებით შეუდარებლად უფრო მნიშვნელოვანი გაშენებული ხეხილის ბაღებით, უნიკალური ჯიშებით გადაეცა ბოტანიკურ ბაღს. ბატონი ბიძინა არის მაშენებელი კაცი. ის აშენებს და სახელმწიფოს უანგარეთ, ქართულ ხალხს უანგაროთ აძლევს. მან ტერიტორიის ნაწილი, რომელიც ნაციონალური მოძრაობის დროს გადაეცა მას, შეიძინა, გააშენა, დაამშვენა და უკან უბრუნებს ბოტანიკურ ბაღს. ხრიოკი ადგილი, რომელშიც გაცვალა, ააშენებს, დაამშვენებს და მე დარწმუნებული ვარ, იმასაც ქართველი ხალხისთვის უკან დაბრუნებს. ის უკანონობა, რაც ხდება საქართველოში, ვხედავთ, რომ უფრო და უფრო ფართო მასშტაბებს იძენს. ბოტანიკური ბაღი მაგალითი არის, თუ როგორ უნდა ერთ ადამიანს რომ მოირგოს საკუთარ თავზე მთელი ქვეყანა. 29 ჰექტარი მიწის მონაკვეთი, რომელიც აუქციონზეა გატანილი, ბოტანიკური ბაღის გასხვისებულ 4 ჰექტარ მიწის ნაკვეთს ესაზღვრება. თუ ამ მონაკვეთსაც ივანიშვილი შეიძენს, მას ნაკვეთების გაერთიანების საშუალება ექნება. ივანიშვილი ბოტანიკური ბაღის მიმდებარედ კიდევ ერთი მიწის მონაკვეთს ფლობს. ამ მონაკვეთის გაერთიანება მას საშუალებას მისცემს, შენობათა კომპლექსი 40-მდე ჰექტარი მიწის ნაკვეთზე მოაწყოს. ბოტანიკური ბაღის მიმდებარე ტერიტორიაზე ივანიშვილის ერთ-ერთი კომპანია Old City Development პანორამა თბილისის პროექტს უკვე ახორციელებს. რისთვისაც კომპანიამ სოლოლაკის ქედის ნაწილი გადაჭრა, ტერიტორიაზე კი მძიმე ტექნიკა მუშაობს. ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთი, ანუ ის საპროცენტო განაკვეთი, რომელშიც ცენტრალური ბანკი კომერციულ ბანკებს ფულს აძლევს, 0.5%-ით 7.5%-ამდე შეამცირა. ამის შესახებ ბანკის პრეზიდენტმა დღეს გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. ეროვნული ბანკი წლის ბოლომდე რეფინანსირების განაკვეთის შემცირებას გააგრძელებს. ინფლაციის მოლოდინები მცირდება და შესაბამისად ამ ეტაპზე განკაცებული პოლიტიკის, მონეტარული პოლიტიკის საჭიროება აღარ არის. ამიტომ ჩვენ ვიწყებთ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის ეტაპობრივ შემცირებას. დღევანდელი გადაწყვეტილებით ჩვენ შევამცირეთ საპროცენტო განაკვეთი 50 საბაზისო პუნქტით. კობა გვენეტაძემ დღევანდელ ბრიფინგზე ონლაინ სესხების საკითხზეც ისაუბრა. მისი თქმით, ქვეყანაში ონლაინ სესხების საკითხი დასარეგულირებელია. გვენეტაძე ამბობს, რომ ეროვნული ბანკის მიდგომა მომხმარებელთა უფლებათა დაცვისაკენ იქნება მიმართული. ეს კომპანიები, რომლებიც გასცემენ ონლაინ სესხებს, ეროვნული ბანკის რეგულირებაში არ შემოდიან. სახელმწიფომ უნდა გადაწყვიტოს, თუ ვის დაევალება ზოგადად რეგულირება ამ ონლაინ სესხებისა. სესხის აღებამ არ უნდა გაუარესოს სესხებლის ეკონომიკური მდგომარეობა. და აი აქეთკენ უნდა იყოს მიმართული ყველა ის ღონისძიება, რომელიც გატარებული იქნება მიმართულებით. ოპოზიციაში ეროვნული ბანკის პრეზიდენტის ამ განცხადებას გამოეხმაურდნენ. მათი შეფასებით, დამატებით რეგულაციები ბაზარზე უარყოფითად აისახება, რადგან ეკონომიკაში ონლაინ სესხების მაღალი წილი მოსახლეობის სიდუხჭირითაა გამოწვეული.
Кем е стварно да регулира сарана ерат, е сад се нули маги сакме да ардзо, сакам се косакме рари, а проблема и сарари со онлайн се схеби арсе, вост проблема е со халхе од зелен гачиро були, да е гачиро були халхе бод ми јацкда, ам онлайн се схеби симитору аришем тхе бруде се садаме е чиј деба. Операција се спулио шуи сакат се гау като саришем тхе бруде се тубот, адаме сад се спулио рак, да мизгамо од зелен гачиро були бирен, убло там ресурс и хене, а мизгамо, павали проблема ари сигари бе да гачиро ба, а ми то кое кана мерунло маг маздам, таромон сунда изну симазро, адаме од конде чему сале биро, е се трагат се сарат се бруде, шенде ге се дуале сари ки деба. Արի դետալեպշի տա, դետալեպշի արի իսակետքի ռոմելից խողոտույս կանունշունը չայից էրուս։ Համիտոմ էրթի արի ռասում ամբողթչու են դա դարեգուլիր է առամարտո ես ունը դարեգուլիր դես, բեյուրիս խասպեր ունը դարեգուլիր դես, online იქნება თუ საბანკოფსაც იმიტომ კი არიღებენ რომ მათ მოწონთ ეს ყველაფერი იმიტომ რომ იძულებული არიან იმიტომ რომ მათ ეკონომიკური გაჭირვება აქვს არა აქვს საჭირო რაოდენობის ფული ან არა აქვს უზრუნველყოფა რომ წავიდნენ ბანკში და უფრო იაფისესხი აიღონ online სესხი არის ძალიან ძვირი სესხი და ადამიანი იღებს მაშინ როცა მას უბრალოდ სხვა გამოსავალი არ აქვს ეროვნული ბანკი ქვეყანაში საბანკო ზედამხედველობას ახორციელებს, თუმცა იმის გამო, რომ ონლაინ სესხებს არა ბანკები, არამედ სხვა ტიპის ფინანსური დაწესებულებები გასცემენ, კანონის მიხედვით ეროვნულ ბანკს მათი რეგულირება არ ევალება. იმისათვის, რომ აღნიშნული სესხებიც ბანკის რეგულირების ქვეშ მოექცეს, საკანონმდებლო ცვლილებაა საჭირო. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ოფიციალური ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში გრძელდება. ვიზიტის ფარგლებში გიორგი კვირიკაშვილი ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტ ჯოზეფ ბაიდენს შეხვდა. თავრობის ადმინისტრაციის ცნობით მხარემა 2016 წლის ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად ჩატარების მნიშვნელობაზე, რეგიონში არსებულ ვითარებასა და გლობალური უსაფრთხოების თემებზე ისაუბრეს. ჩვენ გქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრა ვიცე-პრეზიდენტ ჯოზეფ ბაიდენთან. ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორობა გვაქვს ამერიკის შეერთებულ შტატებთან არაერთ სფეროში და ვისაუბრეთ ჩვენი პარტნიორობის შემდეგ 25 წელზე, როგორ განვავითაროთ ჩვენი პარტნიორობა მომავალში, ასევე ვისაუბრეთ საქართველოსი დემოკრატიის განვითარების მნიშვნელობაზე და რა თქმა უნდა, გქონდა საუბარი წინა საარჩევნო პერიოდში დემოკრატიული სტანდარტების შენარჩუნების მნიშვნელობაზე. ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტის ფარგლებში კვირიკაშვილი სენატის კონგრესმენებს ედ როისსა და ელიოტ ენგელს შეხვდა. თავრობის ადმინისტრაციის ცნობით შეხვედრაზე მხარებმა სტრატეგიული თანამშრომლობის ფარგლებში ორ ქვეყანას შორის ეკონომიკური და სავაჭრო ურთიერთობების პოტენციალზე ისაუბრეს. ამერიკის შეერთებული შტატებისა და საქართველოს თანამშრომლობა ძალიან მნიშვნელოვანია ორივე მხარისთვის. 2008 წლის ბუქარესტის სამიზე მევიყავი საქართველოსა და უკრაინის ნატოში გაწევრიანების მხარდამჭერი. თვლის შეცდომა იყო ნატოს მხრიდან, რომ მაშინ ეს ქვეყნები ალიანსმა არ მიიღო თავის რიგებს. დღესაც ვთვლი, რომ ისინი უნდა გაწევრიანდნენ ნატოში და გამოთქვამ იმეც, რომ ჩვენი თანამშრომლობა გაგრძელდება, საბოლოოდ საქართველო მაინც გახდება ნატოს წევრი. ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში კვირიკაშვილი კონგრესში საქართველოს მეგობართა ჯგუფის წარმომადგენელს ტედ ბოს და ჯერალდ კონოლსაც შეხვდა. დღესვე პრემიერ-მინისტრი ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის ორგანიზებით გამართულ შეხვედრასაც დაესწრო. ცენტრალური საარჩევნო კომისია ნებისმიერ დღეს არის მზად არჩევნების კარგად ჩატარებისათვის. ამის შესახებ ჟურნალისტებს ცესკოს თავმჯდომარემ განუცხადა. თამარ ჟვანიამ დღეს საარჩევნო ადმინისტრაციის მიერ გასული წლის განმავლობაში განხორციელებული აქტივობების შესახებ ანგარიში წარუდგინა. პრეზენტაციას არასამთავრობო ორგანიზაციებისა და არასაპარლამენტო პარტიების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ცესკოს ხელმძღვანელის თქმით, საარჩევნო ადმინისტრაცია არჩევნებისთვის მზადაა. ცენტრალური საარჩევნო კომისია ჩამოყალიბებულია და ზოგადად საარჩევნო ადმინისტრაცია როგორც შემდგარი და კარგად მომზადებული განვითარებული ინსტიტუცია, რომელიც ნებისმიერ დღეს არის კარგად ჩასატარებლად, რომ არჩევნები იყოს კარგად ჩატარებული. რაც შეეხება ფინანსებს და სხვა ტიპის, ვთქვათ, პოლიტიკურ საკითხებს, რა თქმა უნდა, ეს საკითხები დაკავშირებული იქნება ფინანსებთან, მაგრამ ეს არ არის ჩვენი გადასაწყვეტი. მნიშვნელოვანია, რომ ის თამასა, რომელიც აიწია წინა საარჩევნო ციკლის დროს და გარკვეულწილად მეტი სანდოა არის უკვე ადმინისტრაციების მხრივ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ შემთხვევაშიც დაცული იყოს და ცენტრალური საარჩევნო კომისია თავის საარჩევნო ადმინისტრაციებით, ოლქებით და უბნებით კიდევ უფრო მობილიზებული იყოს, რომ სანდოობის მხრივ პრობლემები არ შეექმნას 2016 წლის საარჩევნო გარემოს. პროგნოზი ჩვენი 2016 წლის არის ნეგატიური, ჯერთი იმიტომ, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისია შესაბამისად ქვედა ეშელონების საოლქო და საუბნო კომისიებში 80% წარმოდგენილი არის არსებული ხელისუფლება, შესაბამისად ხელისუფლება, რომელსაც აღას ნდობა აქვს, აღას ავტორიტეტი აქვს და აღას რეიტინგი აქვს, რა თქმა უნდა ცდილობს არჩევნების გაყალბების გზით შეინარჩუნოს ძალაუფლება. ჩვენ ფიქრობთ, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისია სამწუხაროდ იქნება ჩათრეული ამ პროცესში.
ცესკოში ამბობენ, რომ აგრძელებენ საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებისა და განვითარებისაკენ მიმართულ საქმიანობას. Დღეს საქართველოს ნარკოპოლიტიკის ეროვნული პლატფორმა დაფუძნდა. ამასთან დაკავშირებით რუმს ჰოთელ თბილისში პრესკონფერენცია გაიმართა. ნარკოტიკების მომხმარებელთა საქართველოს ქსელის ინიციატივით დაფუძნებული პლატფორმის წევრთა თქმით, პლატფორმა ხელს შეუწყობს სამოქალაქო საზოგადოების, სათემო ჯგუფებისა და ექსპერტების ჩართულობას ნარკოტიკებთან დაკავშირებული პოლიტიკის ფორმირებაში, ასევე ადვოკატირებას გაუწევს ეფექტური და ჰუმანური პოლიტიკის ჩამოყალიბებას. მრავალ წელია ვმუშაობთ და ვცდილობთ შევცვალოთ ეს პოლიტიკა, თუმცა რაიმე მნიშვნელოვან წარმატებას ვერ მივახციეთ. ფიქრობთ, რომ ძალების გაერთიანებით შევძლებთ რადიკალური ცვლილებების განხორციელებას. სრულდება მუშაობა საკანონმდებლო ინიციატივაზე, შევიტანთ პარლამენტში უახლოეს კვირაებში. მუშაობთ სერვისების ხელმისაწვდომობის გაზდის გეგმაზე, რომელსაც შევთავაზებთ მთავრობას. აგრეთვე ვაპირებთ ძალიან აქტიურად ვიმუშაოთ საზოგადოებასთან სწორი ობიექტური ინფორმაციის მიწოდების მიზნით. ვფიქრობ, რომ კითხვის ნიშნები აღარ არსებობს ხეს არსებულ ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით, ეს არის საცახად რეპრესიული და აუცილებლად შესაძლებელი მიდგომა. საკანონმდებლო ინიციატივა ითვალისწინებს დეკრიმინალიზაციას არამხოლოდ მსუბუქი ნივთიერებების, არამედ ყველა ნივთიერების მოხმარების დეკრიმინალიზაციას და მცირეოდენობით ფლობის დეკრიმინალიზაციას. ეს არის 2013 წლის კანონმდებლობა ზე ერთხელ უკვე ინიცირებულ კანონზე დაყრდნობით. რევანდელ დღეს, როცა ვიზა ლიბერალიზაციაზე და ევროპასთან გვაქვს ესეთი ურთიერთობები, ძალიან არასწორია ესეთ ნარკოპოლიტიკის ქონა. პაკეტი, რომელიც შეგვაქვს და ეროვნული პლატფორმა, რომელსაც შეიტანს, ითვალისწინებს აი ამ კანონის ლიბერალიზაციას. რაღაცა ეტაპები აუცილებლად უნდა დადგინდეს, მინიმალური დოზები, მოხდეს მსუბუქი ნარკოტიკების და ზოგადად ნარკოტიკის მოხმარების დეკრიმინალიზაცია, რაც აუცილებელია იმისათვის, რომ რეალურად მივიღოთ გარკვეული შედეგი. ჩვენი ყოველას ერთად მიზანია მოხდეს ადამიანის უფლებებზე დაფუძნებული ნარკოპოლიტიკის ფორმირება და საზოგადოებრივი აზრის ფორმირება იმგვარად, რომ ნარკოტიკების მოხმარება განიხილებოდეს არა როგორც სისხლის სამართლის დანაშაული, არამედ საზოგადოებრივი ჯანდაცვის პრობლემა. საქართველოს ნარკოპოლიტიკის ეროვნულ პლატფორმაში 33 არასამთავრობო ორგანიზაცია და მოძრაობაა გაწევრიანებული. ამერიკა თურქეთში მყოფ საკუთარ მოქალაქეებს მოსალოდნელი ტერაქტების შესახებ აფრთხილებს. მათი ცნობით ტერაქტები ტურისტებით სავსე რეგიონებშია მოსალოდნელი. როგორც თურქეთში ამერიკის საელჩოს განცხადებაში ვკითხულობთ, თავრობა კვლავ იღებს სანდო ცნობებს იმის შესახებ, რომ ტერორისტული დაჯგუფებები ელოდებიან თურქეთის პოპულარულ ტურისტულ რეგიონებში ტერაქტებისათვის ხელსაყრელ შესაძლებლობებს. თურქეთში მყოფი უცხოელები კი ტერორისტების პირდაპირი სამიზნეები არიან. განცხადება თურქეთში მყოფმა ამერიკის მოქალაქეებმა ელექტრონული ფოსტით მიიღეს. 2016 წელს თურქეთში უკვე 4 ტერაქტი მოხდა. აქედან 2-ზე პასუხისმგებლობა ეგრეთ წოდებულმა ისლამურმა სახელმწიფომ აიღო. 2-ზე კი ქურთების სახალხო პარტიამ. გასულ თვეში სტამბოლში მომხდა ტერაქტი 3 ისრაელი მოქალაქე, 2 ამერიკისა და 1 ირანის მოქალაქე მსხვერპლა, ხოლო იანვარში სტამბოლში მომხდა ტერაქტი 12 გერმანიის მოქალაქე. ბელგიის პროკურატურამ პარიზის ტერაქტების ორგანიზებაში მთავარი ეჭვმიტანილი სალაჰ აბდესლამის მოთხოვნა საფრანგეთში ექსტრადირების შესახებ დააკმაყოფილა. ბელგიური მედიის ცნობით, აბდესლამის ექსტრადირების პროცედურა წუხელ უსაფრთხოების გაძლიერებული ზომების დაცვით განხორციელდა. ტერორისტი საფრანგეთში ჩასვლისთანავე ფორმალურად დააკავეს. სალაჰ აბდესლამი ბელგიელმა სამართალდამცველებმა 18 მარტს 4-თვიანი ძებნის შემდეგ ბრიუსელში ჩატარებული ერთ-ერთი რეიდის დროს დაჭრეს და დააკავეს. აბდესლამი პარიზის ტერაქტებში პირდაპირ მონაწილეობას უარყოფს. მისი თქმით, ის დანარჩენ ტერორისტებს მხოლოდ ტერაქტების ლოკაციებს აწვდიდა და ლოგისტიკის კუთხით ეხმარებოდა. მარტის ბოლოს აბდესლამა საფრანგეთში ექსტრადირება მოითხოვა. ასევე მისი ბელგიელი ადვოკატის თქმით, ტერორისტი ISIS-ის წინააღმდეგ საფრანგეთის მთავრობასთან თანამშრომლობას დასთანხმდა. ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს მიერ 2015 წლის 13 ნოემბერს მოწყობილი პარიზის ტერაქტების შედეგად 130 ადამიანი დაიღუპა, 350-ზე მეტი კი დაშავდა. ამერიკელი გენერალ მაიორის პეტერ გერსტენის თქმით, ეგრეთ წოდებულ ისლამურ სახელმწიფოში შემსვლელ უცხოელ მებრძოლთა თვიური რაოდენობა 2000-დან საშუალოდ 200-მდე დაეცა. გერსტენის თქმით, ამერიკელების შექმნილი კოალიციის საჰაერო თავდასხმების შედეგად ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფო ფინანსურად მნიშვნელოვნად დაზარალდა. მისი თქმით, ამერიკული კოალიციის ავიაიერიშები იმ შენობებზე მიქონდა, სადაც ტერორისტები ფულს ინახავდნენ. გერსტენის ინფორმაციით, ტერორისტული დაჯგუფების დანაკარგი 300-დან 800 მილიონ დოლარამდე მერყეობს. მისი თქმით, ერთ-ერთ ავიათავდასხმას ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს ფინანსთა მინისტრი და მასთან ერთად 150 მილიონი დოლარი შეეწირა.
Шави згуис ригит мияте джаз фестивалтан дакавширебит дгэс TBC галерияши прес конференция гаймарта, ромасац TBC банкис генералури директорис муадгиле Ника Курдиани да Истен промоушенис директори Георги Кереселидзе уцхвебоднен. Мати информациит 15-24 ივლის ბათუმში, Шави згуис санапирозе ყველაზე масштабури ригит мияте джаз фестивали гаймартеба, ромашиц традициулат мсофлиос цнобили уцхвели шемсрулеблеби миигэбен монацилеобас. Мат шорис ариан Продиджи, Мейси Грей, Лорен Хилли да схваби. Билетебис фасис максималу ღირებულება 50 ლარი იქნება. Კონცერტები 10 დღის განმავლობაში ყოველ საღამოს ბათუმის ჩოგბურთის კლუბში და ქალაქის სხვადასხვა ლოკაციაზე ჩატარდება. წელს შავი ზღვის ჯაზ ფესტივალი პროექტის ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში ტარდება. TBC სტატუსი წელს უკვე მე რამდენი წელია წარმოგიდგენთ გენიალურ ლაინაპს. ლაინაპი არის მუსიკოსების ჩამონათვალი, რომელიც გვეწვევა. Წელს ისეთი სახელებია, როგორიც არის Deep Prodigy, Macy Gray, Miss Lauren Hilly და კიდე ბევრი სხვა. Eastern Promotion-მა ჩვენთან ერთად დღეს გააჟღერა მთლიანი ლაინაპი. ჩემი აზრით ძალიან დიდი ამბავია, როცა ქვეყანაში გვაქვს უფუნება, ერთი წლის განმავლობაში მივიღოთ ესეთ დიდი სახელები, როგორიც ეხა დავასახელე და კიდე ბევრი სხვა იყო. წლის დასაწყისში და წლის ბოლომდე ძალიან ბევრი სტუმარი გვეყოლება. წლევანდელი Black-ში Jazz Festival-ი იქნება 10 დღის განმავლობაში. ეს უპრეცედენტო შემთხვევაა საქართველოს ფესტივალების ისტორიაში. ძალიან დიდი ლაინაპია, 200-ზე მეტი უცხოელი არტისტი ჩამოდის საქართველოში და დაახლოებით 100 ქართველი არტისტი წარდგება მსმენელის წინაშე. პრაქტიკულად ფესტივალი ძალიან დიდი დოზით ეხმარება ადგილობრივ ბიუჯეტსაც შემოსავლების მხრივაც, რაც ძალიან მიხარი ასევე და ძალიან მნიშვნელოვანია. ბათუმელებსა და ბათუმის სტუმრებს ფასიანი კონცერტების გარდა საშუალება ექნებათ უფასოდ დაესტრონ ბრეს ბენდების კონცერტებს, რომელიც ბათუმის ბულვარში მთელი დღის განმავლობაში გამართება. ჯაზ ფესტივალის ფარგლებში უცხოელი შემსრულებლების გარდა ბათუმის კოლონადებთან კონცერტებს გამართავენ ჯაზ ბენდები.